ჩემოგვერცდა საპატრიარქოს ფონდის გამწვანე საქართველოს აღმასრულებელი მდივანი ბატონი გოჩა არონიშიძე. დილომშვიდობის ბატონ გოჩა, მადლობა მოგახსენებთ მობრძანებისთვის. სანამ უშუალოდ მწვანე ღონისძიებებისა და მზის მოვლის კულტურაზე ვისაუბრებდეთ, თავად ფონდის შესახებ ვისაუბროთ, თუ რა პროექტები განხორციელდა. ჩვენ გადაცემის წინა სტუმარი სწორედ საუბრობდა იმაზე, რომ 22 აპრილი დედამიწის დღე არის და თუ როგორ უნდა მოუფრთხილდეთ, რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ბუნებას და დედამიწას ადამიანის ცხოვრებაში და რამდენად მნიშვნელოვანი არის ის ღონისძიებები, რომელიც უნდა გატარდეს ადამიანების მხრიდან, რომ უფრო და უფრო უკეთესი გარემო პირობები შეიქმნას და უფრო მეტად მოუფრთხილდეთ ჩვენს ბუნებას. რამდენად მნიშვნელოვანია თვითონ ამის შესახებ და ვიწყოთ საუბარი, რომ ადამიანმა ისწავლოს სწორი ზრუნვა გარემოზე. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. მიუწევთ ეს მაყურებელს. დიახტრის ახლად დედამიწის დღე, რომელიც დაწესდა იმიტომ, რომ მოსახლეობა შეექმნა პრობლემები საარსებო გარემოსთან დაკავშირებით და ეს საერთაშორისო დღე ახლად დაწესებული ეკოლოგების მიერ, რომ ხალხმა მოსახლეობამ იზრუნოს თავის საარსებო გარემოსთან დაკავშირებით. ეს ეხება როგორც ბუნებას, ასევე ურბანულ სივრცეებს. იმიტომ რომ დღეს მოგცემათ დაბინძურებულია ძალიან და დიდი პრობლემები არსებობს ეკოლოგიური ბუნებაში. დაბინძურებულია ჰაერი, ჟანგბადი, აღმონაბოლქვები არის მანქანის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და აქედან გამომდინარე საჭირო არის, გავრცელებული არის დაავადებები, პანდემიები, მოიხსენებათ იყო ყველაფერი, ხო ეს ერთობლიობაში თავს იყრის ისევ ადამიანის გარემოზე და საარსებო პირობებზე და რომ ეს იყოს ერთობლივი ზრუნვის საგანი, ამიტომაც დაწესდა ეს დღე, რომ უფრო ადამიანი მიუდგეს, მოსახლეობა მიუდგეს, უფრო მეტი თვით შეგნებით ამას და იზრუნოს თავისი გარემოს გაუმჯობესებაზე. ეს გამოიხატება როგორც აღწვენების გონიზებით, გამოიხატება თავისი ხეების დაარგვით, თავისი დარგული ხეების მონახულებით, მისი მოვლა პატრონობით, ასევე იმ ტერიტორიების მოვლით, რომლებიც დაბინძურებულია და ეს მართლა მნიშვნელოვანი პრობლემა არის. ეს კულტურის ამბავი ელემენტარული, რომ ჩვენ არ დავაბინძურებთ ჩვენი საარსებო გარემო და არ დამდგენი არის დაბინძურებული იმასე და ამიტომ ხდება ერთი გასვეთი ღონისძიებები ბუნებაში. იქ დასუფთაება როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში. ჩვენ თვითონ ასე გქონია ესე ჩვენს ფონდს ესეთი ღონისძიებები, არაერთი, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, სადაც საერთოდ მაღაზიაზე სადაც ხარიანი ადგილია და ეს ყველაფერს თავს იყრი და ის ჩვენს დარგული მცენარეების ღობეებთან და მე საჭირო იყო მისი პარკების პოლიტიკების გასუფთაება. ეს მუდმივი პროცესი არის. საჭირო არსებობს მუდმივი ზრუნვა დედამიწაზე ჩვენს ბუნებაზე, რომელიც ხმეთა მოუმადლა ჩვენ და ამასთან გაუფრთხილეთ, რომ ისევ ჩვენ ვიყოთ კარგად. ახალგაზრდებიც არიან ჩართულები, ხო, როგორც ხედავთ კადრში. კი, ბატონო. სკოლის მოსწავლეები. დიახ, დიახ. მნიშვნელოვანია ხომ ალბათ ახალგაზრდების ჩართულობა ზოგადად ამ. ეს არის უბრალოდ სასაც მიმართალი ზანდები, სადაც ჩვენი უწმინდეს ამას მოგვიწოდებს, რომ ჩვენ ვასწავლოთ ბავშვებს ბუნებასთან ურთიერთობა, ისწავლოთ მათ ხეების დარგვა და მოლა პატრონობა, იმიტომ რომ ისევ ეს ენერგიები არიან. ენერგიები რომ ვისწავლოთ ენერგიებთან ურთიერთობა, ეს არის უნდა აჩვენო მას მაგალითი, უნდა დაარღვევინო. ერთონ ეხა მოსწავლეებში მაგალითად ეხა ჩვენ იგივე ტაბახმელას მონასტერში რომ დავარღვევინებთ ბავშვებს ამ ღონისძიებებით რეებებთან დღევანდელ დღეს, მესამე კლასელები დარგონ ტუიების ბორდიური. ეს უფრო მათთვის არის მოსახლეები, რადგანაც 43-ამდე მათ გაუჭირდებათ მესამე კლასელებს. ამიტომ თხრილი ამოღებული, მაშინ შეტანილი არის ახალი ნიადაგი გაფხვიერებული და მათ უკვე ხერხებათ რომ ვასწავლით რომ 1 მეტრაში დაირგოს 4 წალი მოუსობავ და ისინი ამეთი ვიზუალში ვაჩვენებთ ამ ღონისძიებას და ეშვებიან და ენერგიები გავენ ენერგიებს და კაილამაზი ღონისძიები გამოდის მართლაც. უხარია ბუნებას, უხარია მონასტერს, უხარია ბავშვებს, ჩვენ ყველას გვიხარიო, ჩვენ ბავშვები ასე იზრდებიან. უკვე მოძილი სკოლის მოსწავლეები კიდე უკვე მათ ვასწავლით 43-ებას უკვე უნდა მიეჩვიონ. არა, ეს მარტივი არ არის, საკმაოდ ხოლი ხანდახან ისეთი გრუნტი არის და სამუშაებლად, რომ მარტო ძალა არ ჭირდება, ხო, ცოდნა უნდა გრაფხელა უნდა იყოს მისი დიამეტრი, სიღრმემდე უნდა იყოს, მე უფრო გაფხვირებული იყოს, რომ ფესფერე გაუადგილდეს ფესფერეში შესვლა ნიადაგში და მთელი ის არის, ეს მოიხსენება და განაწილებულია. ეს გვიჩვენებს, ჩვენ პრაქტიკა გვიჩვენა და ესე ჩვენი პატრიარქის მოწოდება, რომ ბავშვებს ვასწავლოთ ბუნებასთან ურთიერთობა. აი ბატონო როჩი, წეგან ახსენეთ მონახულება დარგულის და მოვლა პატრონობა. ეს ალბათ კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია დარგვის შემდეგ პროცესი როგორ და რამდენად ხშირად ვახერხებთ ჩვენ დარგულის მონახულებას და მასზე ზრუნვას. მართალი ბრანდებით, ხა მე ასევე მუშაობს გარემო სამსამიტოში და რამდენი მინახავს მე რომ დარგულა და მე გაგვივლია
არ მოგეწონება ეს სიტუაცია. აღარ იხარებს ხო? ხო, ამიტომ საჭიროა მისი მოვლა პატრონობა. დარბა ერთია, ეს აუცილებელია, მაგრამ რომ მოვარო იმის გარეშე არ შეიძლება ვარ მოვარო, იმიტომ რომ ახლა გაიხარვას, თუ წყალი არ დაუსხვი, თუ არ გარშე ჯამი არ გაუკეთე, თუ არ შემოუთოხნე, ჩვენთან მუშაობდა ძალიან დიდი გამოცდილების მეტყევე ბატონი ლერი ჯოჯო, რომელიც ამბობდა რომ გათოხნა ეს არის მშრალი მორწყვა. დიახ. იმიტომ რომ როდესაც გათოხნელია მოსული ნალექიო ჩადის მაშინ და ფესვებთან და მიდის. თუ არ არის მაშინ არ ჩადის ამდენობი და უჭერს დიახს. თუმცა ამასაც ცოდნა უნდა. ცოდნა უნდა მაგასაც უნდა მე შემოღობილი უნდა იყოს. ჩვენი პირველი აქცია რომ გავყიდე ჩვენ გამწონებას ახთასაზე ხო? რო არ შეგომეხობა ხო? როგორც იმ ხრიო პედობზე გავაშენეთ ეს წვენ არ გაობა 1000 ცალი დავგეთ მაშინ წიწოვანები რო აყופיლიყო ეს გარშევაკეთებული წინას არ ხობე? დაინახა საკუთნებმა ეგრე წამოვიდა. ამიტომ წვენს ხედავს ხო ის? რა შეიკებინა, მაშინ დააზიანებდი მას, გააფუჭებდა იმას და ეს ერთობლიობაში ყველაფერი ასაკეთებელი რა. და კიდევ რა ღონისძიებები არის, რომელსაც თქვენი ფონდი ახორციელებს, იმიტომ რომ ის ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდების ჩართულობა თავისთავად არ მხოლოდ სკოლის მოსწავლეები, არამედ სტუდენტებიც და ასევე სხვა ორგანიზაციებიც თუ აგიბავენ მხარს, ასე ვთქვათ, ხო, რომ ჩაერთონ ამ პროექტებში. დიახ, ისიც არის ეს ყველაფერი ერთობლიობაში. ჩვენ ძალიან გვქონია ერთად ონძები ხო და კომპანიებთან, რომელსაც უხარიათ მის უწმინდესობის კურთხევის ქვეშ განხორციელება ამ წონის ხონეძებების და ჩვენც მათ ვიწვევთ, ისინიც ვიკავშირდებიან. ეს ერთობლიობად ხან თბილისში, ხან რეგიონებში ესე მივდივარ და ასე ვახორციელებთ, იმიტომ რომ აქ შეიძლება იყოს არანხოლოდ მოსწავლე, არამედ სტუდენტების, უბრალოდ ადამიანების, რაც ყოველას სურს, რა მაშინ იყოს მონაწილეობა, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი საქმე არის, საერთოდ ჩვენი დედამიწა, ჩვენი საქართველო არის. ის მეერ უზებული და დაფშობლის წაფხეთი ქვეყანა არის და თუ ამას არ მოვერეთ, მაშინ სხვა ბინ. დიახ. ამიტომ ჩვენ ამას მივხედოთ და ეს ღონისძიება, რომელიც ჩვენ გვაქვს და იგმინდები სხვადასხვა აქტივობებით, მთელი წლიანობაში ხან ეს არის დასუფთავება, ხან არის დარგვა, მონახულება და შეგვეძ ქვემძანე და ესე ერთობლივად. შეიძლება ხო რა თქმა უნდა, ყოველთვიურად. დიახ, ჩვენ ახლა დაწყებული არის ვეგეტაციის პერიოდი, ახლა არის სეზონი არის უხსენებად დარგვის, ასევე ზაფხულის და საშემოდგომო პერიოდში არის ყველაზე ინტენსიურად და ამ შემთხვევაში ვრგავთ ენერგიებს, სადაც ვთხოვენ, ზოგიერთ ხან ეკლესია ვთხოვს, ზოგი კიდე სამთავრობო არის, პოლიცია არის, ვინც ხიანებიან და ყველა სურს, იმიტომ ჩვენ ფონდსია გამწვანე საქართველოს. მარტო ეკლესიები გამწვანე არ არის, აქ უწმინდებათ ბრძანა რომ ქვეყანას დავეხმაროთ. ამიტომ ჩვენ ვეხმარებით ყველას. მარტო დედაქალაქი არ არის, რა თქმა უნდა, მთელი საქართველოს. ზოგი უგზავნით ენერგიებს, შეიძლება როცა მიკავშირდებიან ვეუბნები რომ გამიზონეთ მისი ფოტოსურათი ტერიტორიის, რომ ვიცოდეს სად რა, უნდა ყოფილიყო კლიმატური ზონა, რახეები ხარმოს სიგრა ენერგიები გაიხარებს, როგორ დაიგეგმაროს რომ არ მოხდეს ვიზუალში რაღაც ისეთ რომელიც მისადგება ეკლესია რომ არის ძველი მის ისე შესაძლებლობას რაღაცა ცილი არ მიადგეს, ძალიან ეს მრავალფეროვანი ის არის ეს მიდგომა და ჩვენც უკვე აქვს ამაში დიდი გამოცდილება და სარბიცით მას უკეთებს ვინც იცის, ვიწვევთ სპეციალისტებს, დენდროლოგებს, დეკორატორებს, თუნდაც ჩვენ რომ გამოწვანეთ ცოტი ცხოვრის ეზო აფხელა ის ღონისძიება იყო ხო, იქ ჩამოვიყეთ აკადემიკოსები იმას 5 წელიწადი ამუშავეთ იმ თემას ხო, ასე ვუდგებით ყველა ჩვენ რომ იყოს მიიღებული შედეგი საბოლოოდ. დიახ. დაგვინდა. ა ბატონო, ჩასვე ბზის მოვლის კულტურაზე გვინდა რომ გვესაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანია სწორად მოვუაროთ ბზას და რა იგულისხმება ზოგადად ბზის სწორად მოვლაში, იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში ვანდალურ ფაქტებსაც ვაწყდებით ხოლმე, ასე ვთქვათ, ხო და არასწორი დამოკიდებულება ხდება მოსახლეობის მხრიდან. დიახ, მართალი ბრძანდებით, ეს არის ძალიან აქტუალური თემა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომელიცაც ერთობლივად ცუნავს როგორც თავრობა, ასევე დედა ეკლესია. ჩვენ წლების განმავლობაში აკეთებდით ერთობლივ მიმართვას მოსახლეობაზე, მოხსენებათ აღადგომის წინაკვირა გახლავთ ბზობა, რაც გულისხმობს იერუსალიმში მაცხოვრის დიდების ჩესვას და მუზეუმის ხალხის შეგებებას ოსანა მაღალთაგანში. მერცა და მას ეგებობდნენ პალმის რტოებით, სხვადასხვა მცენარეებით, ტასაფსას კი უგებდნენ მაცხოვარს. ხოდა საქართველოში ეს აღნიშნება ბზით, ეს ჩვენთან მომადლა მეტყვა ეს მცენარე და ამ ბზით სახში მე ვაკუთხებინებთ ეკლესიაში ამ ბზით თოც მე მიგვაქვს სახში ას ნიშნავს ჩვენს სახში ჩვენს გულებში ქრისტეს შემოგზანებას. ამიტომ ჩვენ ასე უნდა მიგვდგეთ რომ არ არის აუცილებელი რაღაც აი ბუჩქების და წაღება, ეს არ არის სწორი. ხო და ერთი წუთი მაგას ნიშნავს რა და თუმცა ამ შენებით ჩვენ მიუდგებით ამას ხო და აღარ იქნება ასეთი მოთხოვნა რომ ესე იგი ზიანდება ეს კორომები და განსაკუთრებით ცუდ ხეში არის კოლხური ბზა
რომელიც გახლავთ უნიკალური და შეტანილია ტიტელ წინგში. ეს მოდის ოხურ ტყეების შემადგენელი ელემენტია და არის მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი და ამაზე ძალიან ზრუნავს ჩვენი სამინისტრო, გარემოს სამინისტრო, ეროვნული სატყეო სააგენტო, თავის დეპარტამენტი, ტყის მომლაგვის დეპარტამენტი და კიდე არის ის სამართველო, ცენტრალთა დაცვის სამართველო, რომლებიც ეს პრობლემა არამხოლოდ თქვა ეს მოჭრა, ძები დაავადდა. დაავადა 2009 წლიდან უკვე არის დამწრობა სოკორომელის მსის დამწვის დაავადება გაჩნდა. რომელიც ჯერ კიდე ისე არ ახბობდა ამ კორომებს, ხოლო შემდგომ 2015 წელს რომ შემოვიდა უკვე მავნებელი ბზის ალურა, იმან ძალიან ცუდი მდგომარეობა შექმნა, ისე რომ დადგა გადაშენების საფრთხე და იმუქრა მკურხლ ბზას, რომელიც არის აი უნიკალური და მარტო აქ არის. ხო და აქედან გამომდინარე ძალიან მიუდგა მას სამინისტრო, სატყვის სააგენტო და დაიწყეს დამუშავება ტერიტორიების იყო კონფერენციები, მასვე წერებოდა კონფერენციებს, ხოლო სამუშაო სპეციალისტები იყვნენ, ეს იყო ურთულესი თემა. თუნდაც ის გაიცა გავიხსენებ, რომ თუნდაც ცებს ვეთ ცხოვრობს, მე შეუძინე ჩემი მეგობრის გიორგი ქვედაპაძეების ოჯახის დახმარებით ფუტისებული ბზა და განთავსდა სოთის ხოლის გარშემო ქვებზე, ძალიან ამასი ეფექტი მიცა. და ისეული და მამა სერაფიმე, მაგრამ ეს დაავადება მე ხაერში არის, ესე იგი ეს დააზიანა და დახტა საწოდაობა იმის ყურება და მე ჩავნაცვლეთ უკვე კომპაქტური ტუიებით. ისე ძალიან ამასი მაგრამ ის ფაქტი რომ ესეთი რაღაც იყო და ამიტომ ამას იყო ძალიან რთული სიმდგომარეობა. დაზიანდა კორომები როგორც აჭარაში, გურიაში, სამეგრელოში, ზემოსვანეთში, რაჭაში და გავრცელებული არის ყოველგვარი ბზები. საქართველოს მოხსენებათ არის სუბტროპიკული ზონა, ხოლო დასავლეთ შეერიტერიის ზონა და ხოლო აღმოსავლეთში მშრალი და კახეთშიც არის ეს ყოველგვარი ბზა ძირეოდენობით, მაგრამ თავარი იყო დასავლეთში, ხო? და ეს განსაკუთრებით აჭარაში ძალიან ცუდი მდგომარეობა შეიქმნა. მისი უწმინდესობაც მოგვიწოდებს ხშირად რომ მოუაროთ და მოუფრთხილდეთ. მოუდა, ხო და იცხლებოდა რომ ეხნა ხდება რომ აი ამ ბზობასთან რო ხდებოდა დაავადებული მოჭრილი ბზების წამოყება, მე ეს ავრცელებდა აქეთკენ დაავადებას. ამიტომ შემოიყეს каранტინები, შემოიყეს ერთი პერიოდი, მაგრამ თავარი ის იყო რომ ამას მიუძღენ უკვე სწორი მიდგომით და ქიმიური დამუშავებით, თანამასო ძალიან უხდებოდა და ტყეს შეტანა ქიმიის არის საფრთხილო, რადგანაც შადის ნიადაგში ჩადება წყალში ხდება და ფაქტობრივად ესე იგი უკვე კომპლექსურად მიდგომა და ამან თავი შედეგი გამოიღო. იგივე ნაკრელას უკალტეხელზე, გადავდივართ ტყიბულიდან რაჭაში, იქ 10 ჰექტარი გამოიყოს საკონსერვაციო ტერიტორია ეროვნული სატყეო სააგენტოს მიერ, სადაც დამუშავდა. ასევე ხეთაში შეიქმნა ბზის და კალმების სათბური, თუმცა მოხდა ის მადლობა ღმერთს ისე რომ დასუსტა ეს მავნებელი და ნელ-ნელა მოხდა რეგენერაცია, აღდგენა ხდება, ბუნებრივი განახლება ხდება აი ამ კორომების, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი იყო აქ ჩარევა თვითონ ჩვენი სამინისტროსი. იმედია ყველა გაითვალისწინებს უწმინდესის მოწოდებას, რომ არ მოიპოვოთ. აი მე ხაქ წამოვიღეთ ჩვენი პატრიარქის და ეს მაწლების წინ ხდებოდა და ეს იყო მასთან შეგდობები. მოდიოდა მინისტრი საპატრიარქოში და ერთობლად ხდებოდა მიმართა მოსახლეობაზე, ათუან ის ბზობის წინა პერიოდში. თქვენებათვით უძალიან. კიდე დაგეკითხეთ ამ დავასრულოთ ჩვენ შეხვედრა. უკვე ამდენიმე წელია ჩვენ საქართველოს საპატრიარქო და გარემოს დაცვის და ბუნებრივი სამინისტრო მაშინ ეს ერქვა ეხლა უკვე სამინისტროს სამინისტრო შემადგენელი არის. ერთობლივი განცხადებით მიმართა საქართველოს მოსახლეობას ბზობის პრესალთან დაკავშირებით. სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია რომ ამ საზე დღისთვის უმოწყალოდ იჭრება და გადგურდება უნიკალური კოლხური ბზა. და მას უკვე გადაშენების საფრთხე მოკრება. ეს ასე არ შეიძლება გაგრძელდეს. ჩვენ ამას მოუწოდეთ მოწმენ და ახლა შეგახსენებთ რომ უფრისად მე სიყვარულის გამოვლენა დიდი რაოდენობით ფიზიკის შეძენეთ არ გამოიხატება. დღესდღეობით საკმარისად უნდა ერთი ტოტის სკიდვა, ხოლო უმჯობესია სპეციალურად ამ დღისთვის გამოყვანილი ფიზიკის ნერგის შეძენა, რომელსაც აკურთხებით ეკლესიაში და მთელი წელი სახლში მოვლით. შემდეგ კი ადარგავთ ნიადაგში და გაახრებ ამით თქვენ იზრდეთ ამ თვითფასი ცენტრალის არამხოლოდ დაცვაზე, არამედ მის მომრავლებაზეც. გამოცხადეთ იმას, რომ გაითვალისწინებთ ამ შევას და თქვენი ქცევით კარგი მაგალითი მისად მსხვებსაც. ყველას გილოცათ მართლა დასწავლოს იერუსალიმში დიდებით შესულო მაცხოვრებად. დაგროდოთ თქვენ და სრულიად საქართველოს ამინ. ასევე მინდა გითხრათ, რომ ესე იგი მონასტერთან საჭირვარის საკეთეს რეგიონებში თუნდაც პატარა სათბურები, რომელიც ისიც 5 კვადრატულ მეტრზე სადაც მოიყვანებენ ბზას და თვითონ პედაგოგი მოსახლეობას ასეულობით. ეს რა თქმა უნდა გამოასწორებს ამას აკეთებს ეკლესია ეგზამენობაში, ჩვენი საპატრიარქოს განწყობის კოლეჯი ამაზე ზრუნავს და შესაძლებლად თუ მას მისცემთ კიდე მას ნერგებს მისცემთ და აკალმებს და ათასობით მისცემს სახლეობას. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და დაგემშვიდობებით. სანამ
საპატრიარქოს ფონდის გამწვანე საქართველოს აღმასრულებელი მდივანი გოჩა არონიშიძე იყო ჩვენ გადაცემის სტუმარი.